ლიკვიდირებულია საქართველოს ეროვნული გმირის არჩილ ტატუნაშვილის წამებაში მონაწილე რუსი სამხედრო ალექსანდრე იაკუბოვსკი უკრაინელებმა მოკლეს. ამავე თვეში უკრაინელებმა გიორგი ანწუხელიძის წამებაში მონაწილე ალან ბეროევიც მოკლეს. ავჭალაში 45 საჯარო სკოლაში მუნის ოთხი შემთხვევა დაფიქსირდა. მშობელი, რომელმაც ანონიმურად დარჩენა ისურვა, მთავარს უყვება, რომ რამდენიმე ფაქტის მიუხედავად სკოლის დირექცია რეაგირებას და სამინისტროს ინფორმირებას არ ახდენს. მისი თქმით, სკოლაში არც სათანადო დეზინფექცია ჩატარებულა. გასულ ღამეს უკრაინამ რუსეთის ენერგოობიექტები და ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები დაბომბა, თავდასხმა დრონებით განხორციელდა. აფეთქებული ქარხნები ოკუპანტი ქვეყნისთვის მნიშვნელოვან ენერგეტიკულ ობიექტებს წარმოადგენდა. მეფე ჩარლზ მესამის გადაწყვეტილებით საკუთარ უმცროს ძმას პრინც ენდრიუს ყველა წოდება ჩამოერთმევა და უინძორის სამეფო რეზიდენციიდან გაასახლებენ. როიტერსი წერს, რომ დიდი ბრიტანეთის მეფის ეს გადაწყვეტილება ჯეფრი ეპსტინისა და მის მიერ არასრულწლოვნების პროსტიტუციაში ჩაბმასთან პრინცის კავშირებს ეხება.